მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. დღეს ძალიან ამაღლებული განწყობა გვაქვს, იმიტომ რომ ხედავთ ალბათ წერტ ახალი სტუდიიდან სიახლეა ჩვენს გადაცემაში არა ერთი თანაც, რომლებსაც ეტაპობრივად გაგაცნობთ, თუმცა თავარი სიახლე ალბათ არის ის, რომ გადაცემა ბიბლიოთეკას უკვე აქვს საკუთარი სტუდია, რაც ძალიან სასიხარულო ამბავია ჩვენთვის და იმედი გვაქვს, რომ ასევე სასიამოვნოა მაყურებლისთვისაც. შვიდი სეზონის შემდეგ უკვე მივედით იქამდე, რომ გადაცემა ბიბლიოთეკას საკუთარი სტუდიაში იწერება. აი ამ გონი მაყურებელის დაგვეთანხმება, რომ ძალიან ლამაზ განსხვავებულ ადგილას და ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ და იმედი გვაქვს მაყურებელსაც მოეწონება ეს სიახლე და მეტად მოტივირებულები ვიქნებით. მოტივირებული ყოველთვის ვიყავით, უბრალოდ ახლა უფრო მეტად ვიქნებით მოტივირებულები იმისთვის, რომ სულ ახალ-ახალი წიგნები წარმოგიდგინოთ. დიახ, იმიტომ რომ ეს სწორედ ისაა, რაც ჩვენს გადაცემაში მუდამ უცვლელი იქნება. მე, ირაკლი და გადაცემა ბიბლიოთეკის გუნდი ყოველთვის ვეცდებით, რომ ძალიან სწრაფად გაგაცნოთ მიმდინარე ლიტერატურული სიახლეები, წარმოგიდგინოთ ხოლმე ახალი თარგმანები, ქართველი მწერლები, ჩავწეროთ მათთან ინტერვიუები, ვეცადოთ, რომ მივყვეთ და დავეციოთ ყველა სიახლეს, რომელიც ქართულ და მსოფლიო სალიტერატურო სივრცეში ხდება. რა თქმა უნდა, გვექნება ამ სტუდიის გარეთაც გადაცემები, გვექნება თბილისში, საქართველოს სხვა ქალაქებში, სადაც რაიმე სიახლე იქნება, რაღაც ღონისძიება დაიგეგმება ლიტერატურასთან დაკავშირებით და აუცილებლად გვექნება ისეთივე გასვლები საზღვარგარეთ, როგორიც სულ რამდენიმე ხნის წინ, 2-3 კვირის წინ მქონდა ფრანკფურტის ფესტივალზე. მოკლედ, გადაცემა ბიბლიოთეკა აგრძელებს თქვენ სამსახურში ყოფნას და ჩვენ აუცილებლად არ გავჩერდებით, მოკლედ, გავაგრძელებთ. დავიწყოთ ალბათ. Да, დავიწყოთ, გადავიდეთ ჩვენს. ჩვენს მთავარ მოვალეობას შევუდგეთ და პირველი წიგნი, რომელიც დღეს მინდა წარმოგიდგინოთ და ასევე მინდა გავხსნა ერთი ძალიან საინტერესო დისკუსია, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ უკვე დიდი ხანია გახსნილი და წამოწყებული არა მხოლოდ ლიტერატურათმცოდნეთა და ლიტერატურის სპეციალისტთა ვიწრო და აკადემიურ წრეებში, არამედ მკითხველთა ფართო წრეშიც. ეს არის დისკუსია იმის თაობაზე, საქართველოსთან პატარა ქვეყანაში, სადაც ძალიან მცირე რაოდენობის მკითხველია, საჭიროა თუ არა 10 წლეულების წინ ნათარგმნი წიგნების ხელახლა თარგმნა. ეს ძალიან არ არის ცალსახად და მარტივად გადასაჭრელი საკითხი, თუმცა მე ჩემს აზრსაც აუცილებლად მოგახსენებ. პასუხი არა აქვს ცალსახად. დიახ, ცალსახა პასუხი არა აქვს, თუმცა მე შემიძლია ერთი რამ ვთქვა, რომ ლიტერატურული პროცესისთვის სიახლე და მრავალფეროვნება არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ძალიან დიდი ბიძგის მომცემია, ბევრ ახალ საინტერესო კვლევას, ახალ საინტერესო მოსაზრებას, ბევრი მკითხველის გაჩენას მეცაც გეტყვით, შესაძლოა დაუდოს სათავე გარკვეული წიგნების ხელახლა თარგმნამ და მე ამის არაერთი მაგალითი შემიძლია უკვე დავასახელო, საინტერესო გამოკვლევების, საინტერესო სტატიების, რომლებიც სწორედ რამდენიმე არსებული თარგმანის ერთმანეთთან შედარებას ეძღვნება, ხო? და ზოგადად ვფიქრობ, რომ საერთოდ მთარგმნობების სფერო იმდენად რთული სფეროა და განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდში, როდესაც ცენზურა დაუნდობლად მოქმედებდა, მაშინ განსაკუთრებით რთული იყო ყველაფრის ისე თარგმნა ალბათ, როგორც ეს ავტორს იმთავითვე ჰქონდა ჩაფიქრებული. ხშირად ხდებოდა ისე, რომ თარგმანები ან იკვეცებოდა, ან რაღაც გარკვეული ჩარევისა და შესწორების, ასე ვთქვათ, მსხვერპლი ხდებოდა, ხო? ამიტომაც აუცილებლად მიმაჩნია, რომ ასეთი გამოცემები გადამუშავდეს ხელახლა და შეიცოს და ასევე არიან ავტორები, რომლების რამდენიმე ვერსიაც თუ იარსებებს თარგმანის, ამას რაჯობია, ვფიქრობ, ამაში ცუდი და უარყოფითი მოვლენა არ არის. მე მესმის იმათიც, ვინც ცოტა კონსერვატორულად უდგება საკითხს და თვლის, რომ როდესაც ძალიან კარგი მართლაც შესანიშნავი თარგმანი არსებობს, მაშ რაღა საჭიროა ხელახლა წვალება, ხო? მით უმეტეს, როდესაც შეიძლება, რომ მეორე და მესამე მცდელობა ვერც კი გაუტოლდეს პირველს, მაგრამ თუ პირველი მაგალითად მაჩაბელი იყო მთარგმნელი, უამრავი ადამიანი იტყვის, რომ აი მაჩაბელს აქვს თარგმანი. ვინღა უნდა შეიძლება ასეც თქვან, თუმცა ჯერ ერთი მე მგონია, რომ აი ეს ახალი თარგმანი, რომელიც დღეს უნდა წარმოგიდგინოთ, კიდევ ერთი თარგმანი, რომელიც მინდა ვახსენო. არ ვიცი, ამას ალბათ შემდეგ უფრო სერიოზული კვლევები უკეთ იტყვიან, მაგრამ ჩემი როგორც მკითხველის აზრით
არაფრით არ ჩამოუვარდება და შემიძლია რაღაც მომენტებში ვთქვა, რომ დადებითია ნამდვილად და ძალიან კარგია, რომ ასე ხდება და ითარგმნება, გვაქვს შედარების საშუალება. ასევე მინდა ისიც აღნიშნო, რომ ენა არის ცოცხალი ორგანიზმი, ეს არ არის დაფიქსირებული ერთხელ და გამოკეტილი თავის ნაჭუჭში. ენა იცვლება, ვითარდება, ხან იხვეწება, ხან პირიქით შეიძლება რაღაც პერიოდის განმავლობაში ბარბარიზმებით მდიდრდება, განიცადოს, მდიდრდებას ხო ნაკლებად ვიტყოდ, მაგრამ იცვლება ყოველ შემთხვევაში, ენა იცვლება ნამდვილად ათწლეულების განმავლობაში და ალბათ კარგი იქნება, რომ თარგმანებიც მეტნაკლებად რაღაცნაირად მიიყვნენ ფეხდაფეხ ამ ცვლილებებს, ხომ? არაერთი თარგმანის დასახელება შეგვიძლია, რომელიც რამდენიმე ვერსიაც არსებობს. ასეთია მაგათი ახლა რაც მოხსენდება, ჩარლზ დიკენსის ორი ქალაქის ამბავი, ასეთია ჯეინ ოსტინის რომანები, განსაკუთრებით სიამაყე და მცდარი აზრი, რომლის სათაურის რამდენიმე ვერსიასაც ხვდებით, თარგმანს სიამაყე და ცრურწმენა, სიამაყე და მცდარი აზრი და ამ პარტავნობა და ამოჩემება, ასეთი სათაურითაც კი შემოგთავაზა თარგმანმა და აი ჯიბრან ხაილ ჯიბრანის იესოზე კაცისა მაგალითად ორი თარგმანით და რატომაც არა დაე იარსებოს არაერთმა თარგმანმა. ისინი ხალხს თუმცა ყველა შემთხვევაში ვერ ვიტყვით, რომ ყოველი ახალი თარგმანი უკეთესია ძველს. ეს შეუძლებელია, რა თქმა უნდა. თუნდაც დოსტოევსკის შემთხვევაში ან ბულგაკოვის შემთხვევაში, რომელთა თარგმანები ჰქონდა მეოცე საუკუნის დასაწყისში და გვაქვს ახლა თანამედროვე თარგმანები, არის უკეთესი პასაჟებიც, არის უკეთესი თარგმანებიც, მაგრამ ცალსახად რომ უკეთესია და ენის ცვლილებას მოერგო, ამას ყოველ ჯერზე ვერ ვიტყვით. თუმცა ესეც მისაღები პროცესია, დაგეთ ანხმები მაგაში, იმიტომ რომ მუდმივად უნდა იყოს სიახლე რაღაც კუთხით, ახალთაობას ახლებურიც უნდა მიეწოდებოდეს ალბათ, თუმცა ბოლსაბოლოდ მაინც მკითხველმა უნდა გადაწყვიტოს და მთავარია იყოს მკითხველი. ალბათ ნამდვილად მთავარი ეს არის და ფიქრობ ამას ჩვენმა გადაცემამაც უნდა შეუწყოს ხელი. და წიგნი, რომლის წარდგენასაც ამ ხელა შესავალი გავუკეთე და მე მგონი თავით შეგაწყინათ უკვე, ეს გახლავთ უილიამ შექსპირის რომეო და ჯულიეტას, როგორც ირაკლი წაღან თქვა, არც მეტი არც ნაკლები რომეო და ჯულიეტას ახალი თარგმანი, რომელიც ივანე მაჩაბლის შემდეგ შეასრულა დავით ახალაძემ. გადაცემის ჩაწერის დაწყებამდე ვთქვი და მაგიტომ არიც ის. მაგიტომ ხო, გადაცემის ჩაწერა. და ეს როგორც უკვე აღნიშნე, არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც შექსპირი ხელახლა ითარგმნა ჩვენს გადაცემაში, უკვე წარვადგინეთ ასევე მაჩაბლის შემდგომ, თუმცა ჰამლეტის რამდენიმე ვერსია არსებობს და უკანასკნელი თანამედროვე ბრწყინვალე და მართლაც უნაკლო არის ლელა სამნიაშვილის ჰამლეტი, რომელზეც ჩვენ უკვე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და ახლა დადგათრო, რომ ვისაუბროთ რომეო და ჯულიეტას ახალ თარგმანზეც. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რომეო და ჯულიეტას ახალს არაფერს ვიტყვი და რისი თქმაც მსურდა ხელახალ თარგმანებთან დაკავშირებით უკვე ვთქვი, იმას ვიტყვი, რომ ჩემთვის ძალიან სასიხარულოა ამ დონის, მართლაც უმაღლესი დონის შესრულების წაკითხვა. ასე ბრწყინვალედ გადმოქართულებული შექსპირის წაკითხვა. მე ამას თამამად ვამბობ, ჩემმა მაყურებელმა იცის, რომ არ მიყვარს ხოლმე აღმატებული ეპითეტების ხმარება, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ეს შეფასებები ნამდვილად არ მენანება და ვფიქრობ, რომ ცოტაც არის და ასევე მინდა ხაზი გავუსვა ძალიან საინტერესო სკოლიოებსა და განმარტებებს, რომლებიც თარგმანს ეკუთვნით. ასე მაგალითად, სახელების თარგმანთან დაკავშირებით მე არ ვიცოდი, თუ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით ლორენცო მაგალითად პიეტრო ხომ რომეო და ჯულიეტადან და მე არ ვიცოდი, თუ შექსპირი ორიგინალში იყენებდა წმინდა ინგლისურ დაწერილობას ამ სახელების და გვარებისთვის, მაგალითად ჯონი ჯოვანის ნაცვლად, მაგალითად პიეტროს ნაცვლად პიტერი, ასე მაგალითად გვარებს მონტეგის და კაპულეტისაც ეს ი თურმე ფუძისეული არ ქონია კაპულეტის, ეს თარგმნელების ვერსია, ასე ვთქვათ, და დავით ახალაძემაც იგივე გზა ირჩია, რომ იტალიაში უფრო ორგანული იყოს კაპულეტი და არა კაპულეტ, როგორც ეს დედანშია და მონტეგი თურმე დედანში მონტეგი უყოფილა საერთოდაც, აი ასეთი. და ეს არ არის მხოლოდ ერთი სკოლიო და ერთი განმარტება, აქ უამრავი საოცრად საინტერესო განმარტება გვხვდება, რომელსაც თქვენ თავად იხილავთ და მართლაც ღირს, რომ კიდევ ერთხელ წაიკითხოთ შექსპირი. ამ სიუჟეტზე არაფერს იკვლევ, ალბათ ლეონარდო დიკაპრიომაც ბევრი გვითხრა, ხო? ლეონარდო დიკაპრიომაც კი, აი ამ წიგნის ანოტაციაშიც წერია, რომ ძირითადად მეორადი წყაროებიდან იცნობს მკითხველი ამ წიგნის სპექტაკლებიდან, ფილმებიდან და იშვიათად, რომ ვინმეს ჰქონდეს წაკითხული
ლიტერატურული ნაწარმოებია და ერთი რაღაც მინდა თქვა კიდევ ის ცნობილი სცენა ჰარი პოტერი და ალბათ ყველას გახსოვთ მანდრაგორებს რომ ამოაძრობენ და წივილკივილი რომ გააქვთ ამ სცენარებს და აი სკოლიოში წავიკითხე აქ რომ თურმე ეს შუა საუკუნეების ლეგენდა ყოფილა არა მანდრაგორებზე ძალიან ბევრი ლეგენდა არსებობს ისინი რომ ჰალუცინოგენებია ჯადოსნური ძირხვენებია რომ მათ ძალიან ბევრი ისეთი თვისება მიეწერებათ განკურნავით და მომწამლელით და ზებუნებრივით და თურმე შუა საუკუნეებში ასეთი ლეგენდა არსებობდა რომ თუ მანდრაგორას ამოთხრიდი ის გასწიოდა და გაჰკიოდა და ეს შექსპირის რომეო და ჯულიეტაშიც არის ნახსენები მე სამწუხაროდ არ მახსოვდა ესეც და ჰარი პოტერთანაა კავშირი არა ჰარი პოტერთან არ არის კავშირი უბრალოდ ეს ცნობილი სცენა გამახსენდა არა სკოლიაში ხო არ უწერი ამ არა არ უწერი ეს ჩემი დამატება იყო მე იმასაც დავამატებდი რომ როდესაც სტუდენტურ წლებში ინგლისში წავედი სასწავლებლად რატომღაც არ ვიცი რატომ გადავწყვიტე შექსპირის 4 ტომეული არსებობდა ადრეწველი გამოცემა და ერთი ტომი შექსპირი გავიყოლე ალბათ არ ვიცი რაღაც დიდი მიზნები მქონდა ალბათ ჩაფიქრებული არ ვიცი და კონკრეტულად რომეო და ჯულიეტას თარგმანი იყო და მქონდა რა თქმა უნდა ორიგინალზეც დაწერილი და აი სიმართლე გითხრათ დიდ კავშირებს ვერ ვამყარებდი იმდენად კარგად არ ვიცოდი ინგლისური მაგრამ მართლაც დიდებული თარგმანი არსებობდა და ახლა დარწმუნებული ვარ გამოცემა დიოგენემ გამოსცა ეს ახალ ფორმატში და არ გააკეთა ეს არ გააკეთა რაღაც ოქროსფერ ყდაში არ ჩასვა რაღაც განსაკუთრებული პომპეზურობით მოქცა ახ დიდი ლიტერატურული შედევრის დარწმუნებული ვარ შედევრი ქართული თარგმანი მადლობა და მე სიამოვნებით ვიხილავდი შექსპირის სხვა პიესებსაც მაგალითად ჩემი უსაყვარლესი პიესის ვენეციელი ვაჭრის ახალ თარგმანს და ასევე ქარიშხლის ეს ორი არის ჩემი ყველაზე საყვარელი პიესები და გადავიდეთ შემდეგ წიგნზე დიდი ხნის განმავლობაში ჩუმად ვიჯექი როდესაც მარისა უბრობდა და ხოლმე ჩემი დროც მოვიდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი წიგნი გამომცემლობა დიოგენესგან ისევ უბრალოდ ეს არ არის კლასიკური ნაწარმოები ეს ნაწარმოები 1956 წელს დაიწერა და როგორც ანოტაციაში ვკითხულობთ ავტორმა 9 დღის განმავლობაში დაწერა ეს წიგნი თუმცა ამ წიგნის დაწერას არ უსწრებდა მხოლოდ 9 ან 10 დღე ამ წიგნის დაწერას უსწრებდა 3 ჯოჯოხეთური წელიწადი რომელიც წიგნის ავტორმა ვიქტორ ფრანკლმა გაატარა საკონცენტრაციო ბანაკებში ეს იყო მართლაც ანუ ჯოჯოხეთური აი ამ სიტყვას ზუსტად აი ამ ტერმინებზე აქვს წიგნის დასაწყისში ავტორს ხაზი გასმოდი რომ ვერც ერთი სიტყვა ვერც ერთი ტერმინი ვერც ერთი აღწერა ვერ გადმოსცემს იმას თუ რა ხდებოდა ამ ბანაკებში და ავტორი რომელიც ფსიქოლოგია და ფსიქიატრია და ძალიან დიდი მეცნიერია ფსიქოთერაპიის მამად იწოდება, ანუ ფსიქოთერაპიის მესამე ტალღის მამად. რამდენი მამა ყავს ფსიქოთერაპიაში? ვენუ ფსიქოთერაპიაში თურმე არსებობდა 3 ტალღა. პირველი იყო ფროიდის, შემდეგ იყო ადლერის და მესამე ტალღა არის თურმე ვიქტორ ფრანკლის, ხო? ამიტომ ყავდა სხვადასხვა მამები. თორე მამა ძირთადად ერთი ყავდა, შემდეგ განშტოებები იყო, ნაშვილებები არიან დანარჩენები. და ვიქტორ ფრანკლი, რომელიც 1942 წელს თავის ოჯახთან ერთად, ცოლთან, შვილებთან, დასთან ერთად სრულად დააპატიმრეს და გაგზავნეს ბანაკში. საბოლოოდ როგორც აღმოჩნდა, უკვე სხვა წყაროში წავიკითხე, რომ თურმე მხოლოდ თვითონ და მისი და გამოვიდნენ იქედან ცოცხლები დანარჩენები, მან ვერ გამოაღწიეს. თუმცა წიგნი ამაზე, არა, ამაზეც ყველაფერზეა. პირველი რაც წიგნში ხვდება, არის იმ ადამიანებზე თხრობა, იმ დაჭერილებზე, იმ ტყვეებზე თხრობა, რომლებიც შიგნით უკვე საკონცენტრაციო ბანაკში იკავებენ რაღაც დანარჩენ ტყვეებზე მეტად უფრო პატივსაცემ ადგილებს. ანუ არიან ჯალათების ხელქვეითები და თვითონვე როგორ ხდებიან რა თქმა უნდა ჯალათები და გაცილებით უფრო სასტიკებიც კი არიან ზოგ მომენტში ვიდრე ის ადამიანები ამ შემთხვევაში გერმანელები რომლებიც საკონცენტრაციო ბანაკის ხელმძღვანელები არიან თვითონ ამათი თანამემამულეები მე არ მინდა აქ ეროვნებებზე გავამახვილო ყურადღება რა თქმა უნდა იმიტომ რომ ვიღაც რა სხვადასხვა ეროვნებების იქნებოდნენ აქ საუბარია თვითონ ავტორიც არ ამბობს თქვა იდიშს ამბობს ევროპულ ენაზე საუბრობდნენ იმიტომ რომ
მესმის მისი და ძალიან სწორიცაა, იმიტომ რომ აა მეორე მსოფლიო ომს და იმ სისასტიკებს, რაც იმ დროს ხდებოდა, ეროვნება არ აქვს ნამდვილად, აქ არ შეიძლება განვასხვაოთ, იმიტომ რომ თავმოყრილი იყვნენ სხვადასხვა ეროვნების ადამიანები, რომლებიც ერთი დროშის ქვეშ, ერთი ადამიანის ხელქვეითები იყვნენ და სხვადასხვა ეროვნების ადამიანები ჩადიოდნენ უამრავ სისასტიკეს სხვადასხვა მხრიდან, ამასაც ვიტყვი. აა და აი ამ ადამიანებზე გვიყვება, მაგრამ რეალურად გვიყვება ფაქტებს, როგორ შეყავთ ბანაკში, როგორი მცირე სიხარულები აქვთ, რომ ერთ წამში შეიძლება გააცნობიერონ, რომ შეიძლება ნიშნობის ბეჭედი დავიტოვო ხელზე, თუმცა მეორე წამს, რა თქმა უნდა, ამასაც ართმევენ. როგორი იმედი აქვთ, რომ შეიძლება პურის ნაჭერი შევინახო და შემდგომ შევჭამო, თუმცა პურის ნაჭერსაც ართმევენ და 3-4 დღის განმავლობაში ერთი პურის ნაჭერზე ყავთ ადამიანები. როგორი იმედი უჩნდებათ, რომ შეიძლება აბაზანა მართლა აბაზანა იყოს და მართლა საბანაო შეყავდეთ, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში აქაც რა თქმა უნდა უცრუდებათ იმედები და რა თქმა უნდა კრემატორიუმში შეყავთ და ცოცხლადაც წვავენ ძალიან ხშირ შემთხვევაში. ეს არის, არ ვიცი, ერთი დიდი სისასტიკის ისტორია ამ წიგნში მოყოლილი. თუმცა აქამდე წაკითხული სხვა წიგნებისგან განსხვავებით, სხვა წიგნებისგან, რომლებიც ბანაკებზე და აი იმ პერიოდზეა დაწერილი, ბევრი მხატვრული ნაწარმოებისგან განსხვავებით, აქ სისასტიკე კიდევ, აქ რეალობა კიდევ უფრო სასტიკია, იმიტომ რომ ნამდვილია, აი ადამიანები, წიგნის საწყისში ამბობს, დასაწყისში ერთ-ერთ ადგილას ამბობს ავტორი, რომ საბოლოოდ ვინც გადარჩაო, ძირითადად არ იყვნენ კარგი ადამიანები, იმიტომ რომ გადარჩნენ ისინი, ვისაც შეეძლოთ თავის გატანა, ვისაც შეეძლოთ საკუთარი ახლობლისთვის, თავისი თანამემამულისთვის ეღალატა, ან მასზე ზემოთ დამდგარიყო რაღაც ისეთი გაეკეთებია, რომ თვითონ გადარჩენილიყო და სხვა გაეწირა, თუმცა გადარჩენენ ასევე ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ამ 3-4-5 წლის განმავლობაში უბრალოდ ჩრომობდნენ. გაყავდათ ფეხშიშველა ყინვაში 20 გრადუს მინუს 20 ყინვაში ამუშავებდნენ, შემოყავდათ უკან, აჭრიდნენ თითებს, შეუხვეუდნენ და ისევ გაუშვებდნენ, ისევ სამუშაოდ. მოკლედ ეს იყო დაუსრულებელი ჯოჯოხეთი. აი ჯოჯოხეთი, რასაც ქვია, რაც შეიძლება წარმოდგენილი ქონდეს, ხდება ამ წიგნში. ხდებოდა იმ საკონცენტრაციო ბანაკებში, რომლებიც მოწყობილი ქონდათ ძირითადად პოლონეთის ტერიტორიაზე და თავარი ალბათ რაც ამწი ეს წიგნი გვაძლევს არის ის, რომ ვიქტორ ფრანკლი იქ ბანაკში დაუმეგობრდა, გაიცნო სხვა ძალიან დიდი ამ სფეროში მომუშავე, ანუ ფსიქოფსიქიატრიაში მომუშავე ადამიანები და გადაწყვიტეს ამ ადამიანებმა, რომ როგორმე მიუხედავად ისა, რომ ძალიან ხშირად საუბრის უფლებაც არ ჰქონდათ, დახმარებოდნენ იქ თავიანთ თანამემამულეებს. ადამიანებს, რომლებიც იყვნენ საკუთარ თავში ჩაკეტილები და იტანჯებოდნენ ამით, რომლებიც ვერ კავშირს ვერ ამყარებდნენ სხვებთან, მოხუცებს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა აშლილობების მქონეებს, სხვადასხვა ფსიქოლოგიური პრობლემების მქონეებს. ყველა ადამიანს გვაქვს მცირე ფსიქოლოგიური პრობლემები, რომლებიც შეიძლება აი ესეთ სასტიკ გარემოში მოხვედრის შემდეგ გაგვიმწვავდეს და არ ვიცი, შეიძლება მე ასე ხარისხში აგვევიდეს და ამ ადამიანებს გადაწყვიტეს, რომ დახმარებდნენ. აი არ ვიცი, ყველაფერთან ერთად უდიდესი სიკეთის წიგნიცაა ეს. ავტორი არ გვიყვება ამას, როგორც აი მე როგორი კარგი ვარ, მე ეს გავაკეთე. ამას გვიყვება როგორც აუცილებლობას, იმიტომ რომ აი ამ ადამიანებს შეუძლიათ ერთმანეთის გატანა, შეუძლიათ გადარჩენა, გატანა ალბათ იგივე გადარჩენას ნიშნავს, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ერთმანეთის იმედი რო არ ქონოდათ, ერთმანეთის თვალებში რო არ შეეხედათ, ალბათ 1945 წლამდე, მაშინ როდესაც აი ამ წიგნში მოყოლილი ადამიანები გადაარჩინეს ამერიკელებმა 45 წლის თებერვალში, იქამდე ვერ მიაღწევდნენ, იმიტომ რომ იმედით ცოცხლობდნენ და იმის მიუხედავად, რომ ყოველ საღამოს შეიძლება თითო-თითი დაეკარგათ, თითო მალა დაეკარგათ, არ ვიცი, აი ყველაფერი დაეკარგათ, აი ჯამრთელობა საერთოდ აღარ ჰქონდათ, მაინც იმედმა და ერთმანეთის თანადგომა მიიყვანა, გაატანინათ ბოლომდე და შემდგომ ბევრ მათგანმა, რა თქმა უნდა, აი ფრანკლის და თურმე გათავისუფლების შემდგომ, მიუხედავად იმისა, რომ სხვა ახალი ცხოვრება დაიწყო მთელს ქვეყანაში, მაინც ავსტრალიაში ემიგრირდა თურმე და იქ გაგრძელებდა, იმიტომ რომ ვეღარ შეძლო იმ ადამიანების გვერდით ცხოვრება და ესაც მესმის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ავტორიც გვეუბნება, რომ
შემდგომ ბანაკში ცხოვრების დასრულების შემდგომ ბანაკში ერთად ყოფი ადამიანებიც ვეღარ ურთიერთობდნენ ერთმანეთთან, იმიტომ რომ იმდენად ბევრი ჰქონდათ ერთმანეთზე ნანახი. ხო. იმდენად ერთმანეთის ტკივილებს და ბნელ მხარეებსაც იცნობდნენ, იმდენად ბევრი ცუდი ჰქონდათ გადატანილი აი ის ძალიან ცნობილი ის რომ რატომ ტოვებო. ხო. აბრაამ, სარა რომ ეუბნება და აბრაამი ეუბნება, ამდენი გაგიკეთე, ამდენი გადავიტანე, ამდენი ვეწამე შენთვის და იმიტომ რომ შენ ჩემი ცხოვრების ყველაზე უარეს ტრაგედიებს მახსენებ და ამიტომ გტოვებ. მოკლედ ვიქტორ ფრანკლის ვუთხრა სიცოცხლეს დიახ. ასე ქვია. სათაურია. მაინც იმედიანი და მაინც. კი, აი ეს არის რამაც დამაინტერესა პირველ რიგში, აი სათაური იყო. ფსიქოლოგი საკონცენტრაციო ბანაკში ბოლოს აქვს მინაწერი. და ფსიქოლოგია რომელიც არატარებს სეანსებს. უბრალოდ მუშაობს. უბრალოდ ყოველი გათენებული დღე ნიშნავს მისთვის იმას, რომ ადამიანებს დაღამება არ ვიცი, დაღამებამდე მიიტანონ თავი როგორმე. მოკლედ ძალიან დიდი წიგნია, ძალიან დიდი ავტორის და მიხარია რომ ქართულ ენაზე ასეთი დიდი ლიტერატურა გამოიცნო. მეც აუცილებლად წავიკითხავ და ასევე მიხარია რომ გამოცნობა დიოგენემ დაიწყო სერია არამხატრული ლიტერატურის. ეს წიგნიც ამ სერიის ერთ-ერთი პირველი წიგნთაგანია და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი. ბევრი არა, რამდენიმე საინტერესო გამოცემა უკვე გამოსცეს და წინ კიდევ უამრავი საინტერესო გამოცემა დაპირებული და დაანონსებული და მე მაია ბადრიძის თარგმანია. მე დიდი ინტერესით მივადევნებ თვალს ამ სერიას და ირაკლიც და შევეცდებით რომ გაგაცნოთ ხოლმე, იმიტომ რომ ქართველი მკითხველი არ ვარ განებივრებული სამეცნიერო პოპულარული წიგნებით და არამხატრული ლიტერატურით და სერიებით. უნდა ვთქვა აუცილებლად რომ მაია ბადრიძეზე ვთქვი ეს ქალბატონი თარგმნის გერმანული ენიდან ალბათ ნამდვილად საუკეთესო თარგმანია. ჩვენ წინაზე კატია პეტროსკაეს. კი. წიგნის მიმოხილვისას უკვე ვისაუბრეთ მაია ბადრიძეს. იმის გამომდინარე რომ უთვისებო კაცი აქვს ნათარგმნი ქართულ ენაზე, აი უდიდესი ნაწარმოები და სერიაზეც ვიტყვით, ორივე სიტყვით უკვე გამოიცა ვიქტორ ფრანკლის ვუთხრა სიცოცხლეს დიახ, სიმონ ვეი ღვთისმოლოდინში, მოლოდინი და მალე გამოიცემა ძალიან საინტერესო წიგნები. ჰანა არენდატი აიხმანი იერუსალიმში, ეს ნამდვილ ამაზე დიდი სიამოვნებით ერთ თელ გადაცემას მივუძღვნი მე პირადად და სუზენ ზონტაგის ფოტოგრაფიაზე თურმე. რასაც ძალიან დიდი სიამოვნებით დაველოდები. სუზენ ზონტაგის ქართული მკითხველი უკვე იცნობს მისი რომანით ვულკანის მეტრფე. და ამ ძალიან მძიმე მიმოხილვის შემდეგ მე მინდა ოპტიმიზმი და ნათელი ფერები შემოვიტანო ჩვენს გადაცემაში და წარმოგიდგინოთ ლუსი მოდ მონტგომერის მოზართათვის განკუთვნილი ასეთ კატეგორიაში აქცევა ხოლმე ამ წიგნებს, თუმცა მე ვთვლი რომ ზედა ზღვარი ამ წიგნს არ გააჩნია. აღარ ვარ მოზარდი დიდი ხანია, მაგრამ ძალიან გიყვარს მეც ასევე ეს ჩემს ერთ-ერთი სათაყვანებელი სერია წიგნების. ლუსი მოდ მონტგომერის მიერ დაწერილი ენიშკლის თავგადასავლები ენი მწვანე მეზონინებიდან, ენი ევონლიდან უკვე სულ ახალი გამოცემა და კიდევ 4 წიგნი, ეს ის წიგნებია, რომლებმაც შემიძლია თქვა, რომ პირადად ჩემი პიროვნება განსაზღვრა და ზუსტად ვიცი, რომ ამაში მსოფლიოში უამრავი ადამიანი დამათანხმება. შეუძლებელია იცნობდე ლუსი მოდ მონტგომერის წიგნებს და არ გაგიჩნდეს ადამიანების მიმართ რწმენა და სიყვარული და სევდის უღრმეს მორევშიც კი, როგორც ენი ამბობს ხოლმე, არ იპოვო რაღაცა მოსაჭიდებელი ხავსი, რომელიც აუცილებლად გადაგარჩენს. მინდოდა მეთქვა ის, რომ მე ვიცი ძალიან ბევრ მაყურებელს უყვარს ენი მწვანე მეზონინებიდან სერიალი, ენი ითი, ასე ქვია ახალ გადაღებას ამ სერიალის და ისიც ვიცი, რომ წიგნის პირველ ნაწილს ჩვენს ქვეყანაშიც ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ყავს და მე დანამდვილებით შემიძლია უკვე ვიწინასწარმეტყველა, რომ მეორე ნაწილიც გაიზიარებს ენი მწვანე მეზონინებიდან ის ბედს. მეორე ნაწილს ჰქვია ენი ევონლიდან, სადაც ენი შირლი ობოლი, რომელიც შემთხვევით იშვილეს მარილა და მეთიუ კათბერტებმა. ძალიან სასაცილო. შემთხვევით, დიახ, ძალიან სასაცილოდ მათ სურდათ აეყვანათ ობოლთა თავშესაფრიდან ბიჭი, რომელიც დაეხმარებოდა საოჯახო საქმეებში და გაუძღვებოდა მათ მეურნეობას, თუმცა მოხდა ისე, რომ თავშესაფრიდან მათ გამოუგზავნეს გოგონა, რომელიც გარდა იმისა, რომ იყო გოგო, ასევე აღმოჩნდა მათი მოლოდინების სრულიად საწინააღმდეგო არსება.
რომელიც გაუჩერებლად ლაპარაკობდა და რომელიც პრაგმატული არ შეეძლო ფიზიკური პრაგმატული და პრაგმატული კათბერტების ოჯახში მათი შეხედულებით მეტისმეტად იყო ოცნებებს გამოდევნებული, თუმცა შემდეგ მკითხველმა უკვე ძალიან კარგად იცის, რომ ენის შერლემ არა მხოლოდ მარილა და მეთიუ კათბერტებს შთაუნერგა სიცოცხლის სიყვარული და ცხოვრებისგან ცხოვრებაში ყოველდღიურ წვრთნებში ბედნიერებების და სიამოვნებების პოვნა, არამედ მისმა სამართლიანმა ბუნებამ მეზობლების, მისი თანასოფლელების შეხედულებების შეცვალა ცხოვრებაზე. Da eni shirli am tsiganshi uqe bavshvi agar aris is 16 tslisa da mosstavli ki agar aris arame tavadastavlis evonlis skolashi bavshvs. Ratkma unda eni isev rcheba samartlian pirdapir da zalyan sitsotskhlis moqvarul adamianad romosats tsams rom qvela zghapris bolo aris ketili qvela ambis bolo aris ketili da am es rtsmena misi aris saotsrat gadamdebi tumtsa qvelaze metat rats chemtis iqo mimzidveli am tsigmshi is iqo rom mets masstavlebeli var kho studentebs vasstavli pedagogi var da enits masstavlebelia da chemtis zalyan zainteresso iqo is tu rogor და როგორი წარმოდგენები ჰქონდა ენის, ვიდრე სწავლების პროცესში ჩაერთვებოდა, რომ ცოტა ისეთ იდეალისტური შეხედულებები ჰქონდა და როგორ აღმოჩნდა, რომ ხშირად ცხოვრება არ ემთხვევა ხოლმე ჩვენს წინასწარ განწყობებს. როგორ დაუშვა ენიმ რაღაც გარკვეული შეცდომები და შემდეგ როგორ ისწავლა პირველ რიგში მოსწავლეების და შემდგომ რაც მთავარია საკუთარი თავის პატიება და შეცდომების მიღება. ზოგადად ენი ძალიან ბევრ შეცდომას უშვებდა პირველ წიგნში, ხო, მაგრამ ეს იყო რაღაც ისეთი სასაცილო კური ორი შემთხვევაში, რომელიც ხვების ცხოვრებაზე არ ახდენდა გავლენას. თუმცა ამჯერად ენიმ უკვე ნახა, რომ მისმა ნაბიჯებმა შესაძლოა რაღაც გარკვეული ზეგავლენა მოახდინოს. ნუ რა თქმა უნდა, აბარია ბედი, აბარია მას ბავშვების ბედი. და აქ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო მოკლედ ენის როგორც პედაგოგის, ენის როგორც ახალგაზრდების მასწავლებლისა და მრჩეველის რაღაცა ისეთი პატარა შინაგანი აღმასვლები და დაცემები. თუმცა ენი რა თქმა უნდა სიმართლით თავაწეული აგრძელებს ამ წიგნშიც თავისი ცხოვრების გზას და რასაკვირველია ჩვენ მართალი ადამიანია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას არ შეუძლია თავის მოჩვენება, მლიქნელობა, პირფერობა, ტყუილი და ის ამ წიგნშიც ძალიან ბევრი ადამიანის ბედზე ახდენს დადებით ზეგავლენას და რა თქმა უნდა ის არ კარგავს ოცნების უნარს, ეს ალბათ მის ერთ-ერთი მთავარი უნართაგანია, არ კარგავს თავის მახვილ წარმოსახვას და ჩემთვის რაც ყველაზე მიმზიდველი იყო ამ წიგნში ის არის რომ აქ მის ძველ მეგობრებთან, მეზობლებთან და მოკეთებთან ერთად შევხვდებით სხვა ბევრ ახალ და ძალიან ისეთ კაშკაშა პერსონაჟს, რომლებიც უკვე შემდეგ წიგნებშიც გადაინაცვლება. ასე გვითხარი მაყურებელს უთხრათ, პირად ფრონტ წერა ხდება ხომ არ ხო? ამას არ ვეტყვი, იმიტომ რომ ეს მთავარი ინტრიგაა წიგნების ენის და გილბერტის და მოიწყლაუცხადი. იმ ყმაწვილის სახელი ენის და გილბერტის ურთიერთობა ერთ-ერთი მთავარი ინტრიგაა ამ სერიების და ამიტომაც მე არ მინდა რომ მაყურებელს ეს გემრიელი ლუკმა გამოვაცალო და ასე ვთქვათ წინასწარ გავუმხილო თუ რა მოხდება ენის პირად ცხოვრებაში. ამიტომაც ზედმეტი რომ არ წამომცდეს, ხო, აუცილებლად უნდა აღნიშნო რომ რა თქმა უნდა მთარგმნელი გახლავთ იაკო როშინაძე, რომელმაც ლუსი მონტგომერი შესანიშნავად გადმოთარგმნა ქართულ ენაზე და ამით უკვე დაგემშვიდობებით. ძალებს მოვიკრებთ მომავალი გადაცემისთვის, უკვე ნელ-ნელა გადავეწყობით საახალწლო განწყობაზე. ალბათ ამ განწყობის შესაქმნელად უმჯობესი იქნებოდა ენი საახალწლო რეკომენდაციებში წარმომედგინა. იქაც წარმოვადგინოთ, იმიტომ რომ იმდენად მშვენიერია, იმდენად აი არ ვიცი ყველა შეუყვარდება ვინც ენის ერთხელ მაინც გადააავლებს თვალს და და ირაკლი ამბობდა სწორედ ცოტა ხნის წინ რომ ჩვენი ოჯახური ტრადიცია წლების განმავლობაში უკვე არის ჰარი პოტერის გადაკითხვა წინა საახალწლოდ და ამბობდა რომ მე მგონი დროა ეს ტრადიცია ჩავანაცვლოთ უკვე მწვანე მეზონინების სერიის გადაკითხვით რომ იმდენად რაღაცა განახლებისთვის სიკეთისთვის უბრალოდ საშობაო განწყობა მოაქვს ნამდვილად. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას მომავალ შეხვედრამდე. Здравствуйте.